ქართველებს და სინიან ღვინის მარომ იციან იმას კი არ ამბობენ ამას რისთვის ჩადიან თუ გქონდა წარმოდგენილი დილით შემოტანილი პატარძის ნაკერეფილი კიტრები დამწვანილი ჯანაია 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 ღვინოთა ცხოვრება ნეტა ვისე კადრება ღვინო არის სიცოცხლე ჩემი ავლადიდება ძმებო როცა მოგდები ნუ ჩამდე უბოშია სუ ყველას გევედრები ჩამდე პიჯორაშია ჯანაია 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 წადების მაგივრა მომიტანეთ ვარდები იცოდეთ გავგიჟდები წალში გადავარდები იგი პოლკა მასურკა აკეთან სიმანცები სუბრაზე რომ დაჭდები როგორ გაიბრალჭები ჯანაია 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 ჯანაია